სალმებით მეგობრებო. მე დღეს გადავიღებ Brawl Stars და დღეს ჩვენ ვითამაშებთ, რა თქმა უნდა, მატჩებს, დუო შოუდაუნებს, ასევე ბრავლერებითაც რამოდენიმე ბრავლერით ვითამაშებ და ასე შემდეგ. მე დღეს მინდა განახოთ ჩემი სქილები თუ როგორ ვთამაშობ მე Brawl Stars და ასევე გაგეცნობით, ჩემი პირველი ვიდეოა Brawl Stars-ის ჩემ არხზე და ასე რომ დავიწყოთ, ორ წამში დავბრუნდები. დავბრუნდი მეგობრებო და ჩვენი პირველი ბრავლერი იქნება ედგარი. ედგარი. ავიღოთ ედგარი და დავიწყოთ თამაში. ვითამაშოთ სოლო. გუშინ ჩემ მეგობართან ერთად ვთამაშობდი და დუოზე დამრჩენია. სოლო დავიწყეთ. ტუ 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 ტუ. დაიწყო ჩვენი დუო სოლო შოუდაუნი და დავიწყეთ. პირველ რიგში ავიღოთ ჩვენი ფავერ ქიუბები. მე ძალიან მიყვარს, ჩემი მეგობარი აი საუკეთესოა ედგარით თამაში, აი საუკეთესო ისე ძლიერად თამაშობს ედგარით. აი აქ წავიდეთ შუაში, ეგრევე შუაში. დავინახეთ ბო და ბო გავანადგუროთ. არა, არ მომკლა. არ მომკლა. არ მომკლა. არ მომკლა შენ უბო შენ. ყველა უი, წავაგე. არა უშავს, თავიდან დავიწყოთ. დღეს ყველაზე კარგი ბრაულერებით ჩემი ჩელენჯი იქნება, რომ მოვიგო ერთი ხელი მაინც. ასე რომ დავიწყოთ. კიდე დავიწყოთ თავიდან. მე ედგარით ძალიან მაგრადაც ვერ ვთამაშობ, მაგრამ კარგად ვთამაშობ რა. და რას იტყვით, ხმა, ესე ვითამაშო ხოლმე თუ ხმა ჩაურთო Brawl Stars? როგორც თქვენ მეტყვით, ისე ვიდე. აუ, ერთ HP-ზე რო ცოცხლობენ ხოლმე, ეს დრაკო რო ცოცხლობს, აი ძალიან მიკვის, აი ძალიან მისტიკაა ჩემი კაი. ეს Brawl Stars, ძალიან Brawl Stars ძალიან კარგი თამაშია შეიძლება შემოგთავაზოთ Squad Buster-იც, FIFA-ც და ასე შემდეგ. მე ახლა ვხედავ აქეთ ალის და მე მინდა ეხლა გადავუხტე ედგარს. აი ედგარს ეგრევე გავანადგურებ. აპა, დაბლა ედგარიცაა. გადმოხდეს, გადმოხდეს, ველოდები, გადმოხდეს. მოიც, მოდი აბა, მოდი, მოდი. ოპა, დავაი, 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 დაყარე, დაყარე ეგრე. ჰაიპერჩარჯი დამეხმარა ძალიან. უი, გუშინ მეგობრებო, გავაგდე მაქსის ანჯელ სტარ, მაქსის ანჯელ სკინი, აი ეს სკინი ეხლა, რომელსაც მე მოვკლავ. არა, ვერ მოვკალი. ალი გამანადგურებს! გადავრჩი! სად გადავრჩი? სად გადავრჩი, ბიჭო? შოუდაუნ. მოდი აქ, შემორბენალო. ავისვათ, ავისვათ. სუპერი ავისვათ. მოდი, რატო გარბიხარ? შენ თუ გაიქცევი, მეც გავიქცევი. ოპა, აი ეხლა დაგერხა. ჰაიპერჩარჯი. აბა რა. ეგრე ედგარი. ესეც ეს შემდეგი ბრავლერი იქნება ალი. ალიც ძალიან ალითაც კარგად ვთამაშობ. მე ძალიან მომწონს ჩემი აქაუნთი. მე მინდა რომ შემოგთავაზოთ ძალიან კარგი კონტენტი ჩემ YouTube არხზე და დარწმუნებული ვარ რომ მოგეწონებათ ჩემი არხი. დარჩით და გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და წარიცხი ლეკიც გააქტიურეთ. რომ არც ერთი ვიდეო არ გამოგრჩეთ Brawl Stars-ის, Squad Busters-ის, FIFA-სი. მე მაქვს ძალიან ბევრი თამაში მაქვს ჩამოტვირთული. და ძალიან ბევრი თამაშის შემოთავაზება შემიძლია თქვენთვის. რა თამაშიც მოგინდებათ, ყველაფერი დაწერეთ კომენტარებში. უი, Roblox-აც შემოგთავაზებთ მე. დავაი, კაზეს გაურაშოთ, გაურაშოთ. ეგრევე კაზე გავანადგურეთ. გუშინ მე, ანუ ჩემი მეგობარი იყო ედგარით და მე ვიყავი ბროკით არა. მე ვიყავი, გამიხსენო, მე მგონი ვიყავი ალითი. ბროკით და ალით გავანადგურეთ იმენა კაზე. აი კაცია. ეს რა ნუბია, ერთიც ვერ გამარტყა. კაი, ჩემო ძმა. ნიუებში რა გვაქვს? არც არა, კაი, არაფერი არ არის. გუშინ 29 ჯემად ვიყიდე 1000 ბლინგი და ხო, ისეც მქონდა 1200 1680 ბლინგი მქონდა და ჩავრიცხე ის 1000 ბლინგიც და მქონდა 2680 და ვიყიდე მე ბეას ეს საუკეთესო სკინი, ბეა ბიტი და ისეთი ძალიან მაგარია, რომ რა ვიცი, მაგასაც დავტესტავთ. გავაგრძელოთ თამაში. უეჭველი, ყველა ბრავლერით უნდა მოვიგო. ყველა ბრავლერით. სოვეგატა. ვიღაცა სოვეგატა აწერია. აქეთ არ წამოვიდა, ნუ თავის ქუბი გავხსნათ. აბა რა. აბა რა, ბიჭო. დავაი ეგრევე შუაში გავრაშოთ. ესე, ესე, ესე. ოპა, ბონი, მე იკარიუს ბონი ავიღე. მოვიგე ის რაღაცა. რაღაც ბათლები რო იყო, რაღაცები რო ტარდებოდა, რაღაც გათამაშება რო იყო, მოვიგე იკარიუს ბონი. და დავაი გაურაშეთ. მოდი ბო, მოდი. მაგრამ ჯერჯერობით უკან დავიხიოთ. ალი, მე, ბო და კიდე რომელიღაცა ბრავლერი ვარ დარჩენილი. ეს. ოპა რა, აბა რა, ბიჭო. უკვე ეხლა შოუდაუნია და გამოვიყენებ ერთი კაცი გადარჩა ჩემს გარდა. აჰა, როზა. აბა, oh my goodness. აი იქაც მოვიგეთ და 302 000-ზე გადავიყვანე. შემდეგი ბრავლერი იქნება კოლტი. კოლტზე ეს სკინი მაქვს. და დავიწყოთ, რა თქმა უნდა. იძებნება ხალხი. სამი კაცი ხარ და so. ასევე მე მინდა ვთქვა, რომ ჩემ არხზე ეხლა ხუთ გამომწერზე რომ ავალ, გავათამაშებ 10 Robux. ვინც Roblox თამაშობს, დაწეროს კომენტარებში. გავათამაშებ 10 Robux და ვაჩუქებ. ძალიან გაუხარდება ჩემი აზრით, ძალიან კარგი გათამაშებაა და აი ვინც Blox Fruits თამაშობს Roblox-ში, აი მაგათთვის უკვე ძალიან დიდი გათამაშებაა. მაგ გამანადგურა ტიპმა. Oh my goodness. ისე დავრედ თავიდან. იმენ შელი არის ძალიან რა გამიკეთა შელი გამოვშტერდი იმენა. ძალიან ძლიერი ბრავლერი, ესეთი ძლიერი თუ იყო შელი არ მახსოვდა. ეხლა მე ჩვეულებრივად შემიძლია გავანადგურო ბული. გავანადგურე კიდევაც. აჰა. Yeah, boy. დაინამაიკი მოკლეს. ეხლა ჯუჯუ, ეს ჯუჯუ ძალიან ძლიერია, რეფს აკეთებს. მესამე ადგილზე გავედით. რა ვიცი, მესამე ადგილი მოგებათი ითვლება, მაგრამ ჩვენ პირველ ადგილზე უნდა გავიდეთ. პირველ ადგილზე. დაველოდოთ. უეჭველის უეჭველი უნდა გავიდეთ პირველ ადგილზე. და უნდა მოვიგოთ. აუ, ედგარიო დაგვერხა. ედგარი ძალიან ძლიერია, აი ძალიან ძლიერია. სო უკვე ვიღაცა გაანადგურა. კოლტი თუ მოკლა, ანუ მეც მომკლავს. მაგრამ მაგას არ დავუშვებ. აგერ მაღლა კოლტი ყავს. აუ, დამაყარა, დამაყარა ტიპმა. ნახ, კიდე ვიღაცა მოკლა. მე მგონი სულ ორი ქილი აქვს უკვე ედგარს. გამანადგურა კოლტმა. მესამე ადგილზე გავედით, მოდი ვითამაშოთ ეხლა ელ პრიმოზე ვიყიდო გაჯეტი. და რომელ ბრავლერზე ვიყიდო გაჯეტი? რიკოზე. რიკოზე ვიცი multiple bouncy bullets in all directions cooldown ვიცი. პაიპერზე მაქვს, ფრენკიზე არა მაქვს, ასე რომ ვიყიდი ამას, ეს საუკეთესო გაჯეტია. ივი არ მინდა, სურჯზე, სურჯი, power surge. ხო, ესე იყოს. ვითამაშოთ ელ პრიმოთი. გუშინ ვაყენე რომ მიყიდა ეს სკინი და როგორ მირჩევ? ვიყიდო ეს სკინი? თუ არა? აი ეს სკინი მინდა ძალიან, აი ძალიან მინდა. და დავიწყეთ სოლო შოუდაუნი. Solo showdown. არ არის, მაგრამ შეიძლება აქეთ თვითონ გამანადგუროს და გამანადგურეთ. არ უნდა გამერაშა. ვითამაშოთ ისევ, სხვა გზა არ არის. ისე ძალიან მომწონს მობიზენი, ძალიან კარგად იღებს, კარგი ხმაც, კარგად მიწერს ხმასაც და ძალიან კარგია, მომწონს ძალიან მობიზენი, ძალიან დიდი რეკომენდაცია რა. რეკომენდაციას ვუწევ. ოი, კიტი არა, კარგით რა. სადავებით? მოდი ვითამაშოთ დუო. უი და ეს თიკეთებიც უნდა გავხსნო. და ტრიო ვითამაშოთ. ტრიო ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. ისე ხო არ მირჩევდით, კარ პარკინგი ხომ არ გადავიღო? როგორ მოგეწონებათ? საკმაოდ კარგი თიმი ვართ, ძალიან კარგი. გასი, მეისი, მეისი ხო, მეისია. აუ, ადრე ჩემი ძველ აქაუნტზე, ჩემ დიდ აქაუნტზე, ის აქაუნტ, ის ტელეფონი რო გამიფუჭდა, მყავდა ეს ბრავლერი, აი ეს ჩემიანი. მყავდა ეგ ბრავლერი და საკმაოდ ძალიან ცუდიც არ იყო, მაგრამ კარგი იყო. მომწონდა რა. შორს მსროლელია. ძალიან კარგი სუპერია. ოპა, იქიდან ბრაულერი გვესმის. აი ამ ბრაულერს აი საშაროა წერია, ძალიან ნერვების მომშლელი სუპერი აქვს ხო მინდოდა მეთქვა, მაგრამ სხვა სუპერი რატო გამოიყენა? What the fuck, man? კანგუროში ოპა! კიტი, არ დამახტე, არ დამახტე, გადი აქედან. ყოჩახ მე ისე გენაცვალ. ვუშორებ გაზს. დავაი, დავაი, გავრაშეთ. გავრაშეთ, ფშიშები გარბიან. ოპა! ოპა, მე მომკლეს, არა უშავს, მიდით, იეს, მოვიგეთ. აბა რა. სამი ქილი გავაკეთე მე. ჩვეულებრივად და მოვიგეთ. ელ პრიმოზე შესრულებულია და შევასრულეთ რეკორდების მისიაც. ძალიან კარგი. მოდი ვითამაშოთ ახლა ფენგით და მერე ვითამაშოთ რიათი და მე მგონი კაი ვიდეო გამოვა და დაგემშვიდობებით მერე. ფენგი აი ძალიან მიყვარს, აი ძალიან კარგი ბრავლერია და ვაფასებ ფენგს. ჩემი მეგობარი ვერ თამაშობს ფენგით სამწუხაროდ კარგად ვერ თამაშობს. არ მოსწონს და აი რატო არ ვიცი. ძალიან კარგი ბრავლერი. Oh my god. ძალიან მაგარი თიმი ვართ, აი ძალიან. ელ პრიმო გახსნეს ახლა იმებს, მეც ჩავალაქეთ დაბლა. ესე უკვე ხუთი power cube გვაქვს. კი. დავაი, დავაი, გავრაშოთ. გავრაშოთ. იმათ, მაგრამ ცოტა სტაბილურობა შევინარჩუნოთ. შევინარჩუნოთ სტაბილურობა, სიტკბო და ალერსი. უი. მოდი აქ, აბა რა, რა ჩავტარე. ნახე, დრები ჩავატარე, ღმერთო! ღმერთო, რები ჩავატარე, იმენა. აუ, გამოვშტერდი. აუ, ეს დრები ჩავატარე. ერთი 7 ქილი მაინც უნდა მქონდეს ეხლა. Let me check it to MX. აუ, რები ჩავატარე, იმენა წარმოუდგენელია. ახლა? რა ქონდა და რა დაემართა დეივს? ამათთან ესე წავიდეთ, გავანადგურე. აუ, ღმერთო, მეხადავები? 12 ქილი! 12 ქილი გავაკეთე ფენგით? აუ, მეხადავები? აუ, ეს წარმოუდგენელი იყო, ესე არასდროს არ მithამაშია მე ფენგით. მოდი ვითამაშოთ ეხლა ბეათი და ბარემ ბროკითაც ერთს ვითამაშოთ. ბეათი კარგად ვთამაშობ. მომწონს ბეათი თამაში. ანუ მთელი 12 კაცი მყავდა მოკლული, 12 ქილი გავაკეთე. ანუ oh my god რა. მედი აიღე მორტის ეგენი. ახლა ეს ავიღოთ. მიდი მორტის, მე წავალ კიდევ ვიპოვე. აქეთ არის წამო. აქეთ აი არის ნუბი. ძალიან ნუბია. ანუ მორტისი და გააკეთე იმენა ხო. მივანიშნე რომ წამოდი აქეთ თქო. ჩვენი ახალი მე ახალი სპრეიები მაქვს. ოპა, გავარტყი. ბულ. ოპა! დედა ღმერთო, შემიშველე. ის რა. ვითამაშო მე 10. ოპა! სად მოკალის? შელი მოკლა სემი. მოვიგეთ, აბა რა! 6 კილი გავაკეთე. ძალიან კარგია. მოდი ვითამაშოთ ახლა ბროკით. ბროკი ძალიან მომწონს. მე სადაც ვცხოვრობ თბილისში, მაქედან ჩემი უბნიდან საუკეთესოდ ვთამაშობ მე ბროკით. ბროკით საუკეთესო მოთამაშე ვარ და მიყვარს ძალიან ბროკი. კაი ბრავლერია. ო 8-bit angel 8-bit მინდა რა, თან. აიღე ირგრი. წამოდით აქეთ არის. მე ადგილები დამახსოვრებული მაქვს. ბარლის ამებს არ დავუთმობ. აუ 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 მოკლე. ესენი ერთად რატო დადიან, არ ვიცი, თიმერები არიან? ხო, შეიძლება მეზობლები ან მეგობრები და იმიტომ დადიან ერთად. რაღაც რუსები ან უკრაინელები. ეს ბარლი ძალიან ძლიერია და ფრთხილად იყავით. ნახეთ იმენა. გაანადგურა ბარლი. ბარლიმ გაანადგურა. აუ, ჩემი ორივე თიმეითი დაბრიდულია. დაიბრიდნენ ტიპები. იმენა იმას ედგარი გადაუხტა და რა იზავდა მას ხო ვერაფერს ვეღარ იზავდა. იმენა ედგარი თუ გადმოგიხდა, ვსო. მაგარ ედგარი, აი იმ ედგარი, ეხლა კადრში რომ გამოჩნდა. საკმაოდ დიდხნიანი ვიდეო გამოგვივიდა, გამოდის. აუ, გამანადგურეს პოკო! არა უშავს ის ერთი ხელი მაინც ხომ უნდა მოვიგო. რამდენი ხანია ვიღებთ? 22 წუთი და 29 წამი. ძალიან კარგია. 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 უცბად იმ კაცი გავაჯამრე ბატონი ზურა, ხო? ხო, ეგ კაცი. აუ, ფრენკ, წამოდი რა. ისე ხო მე უნდა გითხრათ, რუსული არ ვიცი. რუსების რა, აი კომენტარებში დაასრულეთ რაც აბა რა, აბა რა, ესე რა, ბიჭო, მოკალი. თ. ფრენკი და მიდი, ოჩახ, ფრენკ. აბა რა, აბა რა. დისლაიკი. ორი კილი გავაკეთე საკმაოდ კარგია. და ასე რომ დაგემშვიდობებით მეგობრებო და ნახვამდის.